ახალციხემძლე ოსნობის საერთაშორისო შეჯიბრს უმასპინძლებს. ტურნირში მონაწილეობას საქართველოს, აზერბაიჯანისა და სომხეთის გუნდები მიიღებენ. გამოვლინდებიან საპრიზო ადგილზე გასული მონაწილეები, რომლებსაც სიმბოლური საჩუქრები გადაეცემათ. შეჯიბრი 18 ოქტომბერს 12 საათზე ახალციხის მძლე ოსნობის სპორტული კლუბის ორგანიზებით გაიმართება. ტურნირს, რომელიც ცენტრალურ სტადიონზე მოეწყობა, ახალციხის მერია დააფინანსებს. Ახალციხე შეტარდება საერთაშორისო შეჯიბრი, რომელშიც ვიღებ მონაწილეობას 1500 მეტრ გარბენზე. უკვე ძალიან დიდი ხანია ვარჯიშობ და მაქვს შანსები, რომ დავიკავო საპრიზო ადგილი. ჩვენ ჩამოვედით საქართველოში ამ შეჯიბრებაზე აზერბაიჯანის სახელით. ჩვენი ქვეყნის სახელით ვიბრძოლებთ საპრიზო ადგილებისთვის. მე ვიასპარეზებ 60 და 600 მეტრ დისტანციაზე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გამარჯვებულები დაბრუნდებით. საქართველოში შეჯიბრს პირველად არ ვიღებ მონაწილეობას. ასევე მონაწილეობდი თბილისი 2015 ევროპის ფესტივალში და ჩვენ ძალიან გვაყოფილები დავრჩით ამ ქვეყნის პასპინძლობით. მოსწავლეთა შორის არის, მე მინდა გითხრათ, ეს სამი კატეგორია არის ასაკობრივი ჯგუფები და ძალიან ბევრი პრიზები გვაქვს. ვატარებთ როგორც სპრინტში, ხტომებში, ტყორცნებში, გრძელი მანძილები, ყველაფერს მოვიცავთ და მედია კაი შეჯიბრი გამოვიგივა და მე მინდა ვთხოვ ახალციხელებს, რომ მოვიდნენ და მხარი დაგვიჭირონ, უბალეში კონკურსში მატკირობა გაუწიონ ჩვენ სპორტსმენებს.